ხელისუფლება შეხვედრით უკმაყოფილოები დარჩნენ სოფელ ხონშიც. სოფელ კუხში მცხოვრებ პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემების მოგვარების დაპირებები ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ხშირად მხოლოდ დაპირებად რჩება და რეალურად არაფერი გვარდება. დავით ბაქრაძემ დღეს ძირითადად შეხვედრის დროს დაზღვევის ახალ სისტემასა და სოფლის მოუწყობელ ინფრასტრუქტურაზე ისაუბრა. მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარე სოფელ ნახახულევში ჩავიდა, სადაც ხის გადამამუშავებელი და ავეჯის დამამზადებელი საამქრო დააფალიერა. ამ საამქროში 45 ადგილობრივი მუშაობს. აქ სოფელი დემოკრატიაში ჩვენ ვართ მეცხოველეობაზე დამოკიდებული. ერთადერთი ტექნიკუმი იყო მიწაზე გასწორდა და ყველაფერი. კაცი პატრონი არავინ არა. ახლა გონდასა როგორ ხარ? ერთი ბოდიში მაპედეთ რა ინიციატივის გორძადი. ჩვენ შეგან ასიტყვა. ჩვენგან რაც ველოდები და ველოდები ამ ყველაფრის მოსმენას რომ ვიცოდეთ რა არის გასაკეთებელი და იმიტომ არ მოსული რომ ეს მოვისმინოთ სად რა არის გასაკეთებელი. არაფერს არ ველოდები გარბატონო. საერთოდ. ვარ მოსული იმიტომ რომ ეს ყველა მომესმინა და ეს რაღაცა მარა რაც შემიძლია გიუბრალოთ დანიშნულებით. ზოგადი პრობლემა რომელიც ყველგან აწუხებს ეს არის ჩვენი თავარი გამოწვევა გახლავთ გუმში ევროპას სამშაო ადგილების შექმნა. სწორედ ამიტომ მოვედით ამ სოფლის ერთ-ერთ საწარმოში სადაც დასაქმებულია 55 ადგილობრივი. ეს არის მეტი შემოსავალი 55 ადგილობრივი ოჯახისთვის და ჩვენი ამოცანა არ დარჩეს არც ერთ სოფელი სადაც არ იმუშავებს ერთი საწარმო მაინც და არ დაასაქმებს ადამიანებს.